მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა კვირის აქცენტი. მე თემოინესარი ძე ვარ. დღევანდელ გადაცემაში ტყის ხანძრებზე, მის გამწვარ მიზეზებსა და შედეგებზე ვისაუბრებთ. გადაცემაში სტატკოს ეროვნული სატყეო სააგენტოს უფროსის მოადგილე ნათია იორდანიშვილი. მოგესალმებით, ნათია, მადლობა, რომ გვერთვით. მოგესალმებით თემო და მადლობა თქვენ თემით დაინტერესებისათვის. ნათია, გადაცემა მიდაიკა სული წლის ხანძრებზე საუბრით დავიწყოთ. საკმაოდ დიდი ფართობის ტყე დაიწვა სამცხე-ჯავახეთში, განსაკუთრებით ბორჯომი და ზარალდა ტყის ხანძრების დროს. აი, რო გვითხრათ, თუ არის უკვე დათვლილი რა ფართობის ტყე დაიწვა და თუ შეგვიძლია ვისაუბროთ რა სახის ზარალი მიიღო გარემომ ტყის ხანძრებით. მადლობა, დიახ, ეს გახლავთ ჩვენთვის ყველაზე ცხელი პერიოდი, იწყება ხანძარსაშიში პერიოდი და განსაკუთრებული დიდი სიფრთხილეა საჭირო, თუმცა სამწუხაროდ გვაქვს შემთხვევები, იგივე როგორც გასული წლის ბორჯომის ხანძარი, თქვენც ახსენეთ, სხვათაშორის სამცხე-ჯავახეთის რეგიონი ჩვენთვის არის ცხელი წერტილი ხანძრების თვალსაზრისით, ყველაზე უფრო მოწყვლადი ტყეებია კატეგორიის მიხედვითაც კი ბუნებრივად წარმოშობილი ხანძრების თვალსაზრისით, რადგან ძირითადად მაინც წიწვოვანი კორომებია და ყველაზე დიდი ხანძრებიც ქვეყნის ისტორიაში ძალზედ სამწუხაროდ აი ამ რეგიონში და განსაკუთრებით ბორჯომის მუნიციპალიტეტში ხდებოდა ხოლმე. შეგახსენებთ, ჯერ კიდევ 2008-2017 წლის ხანძრები და ახლა უკვე გასულ წელს ასევე აგვისტოს თვეში მოხდა კიდევ ერთი დიდი ხანძარი ბორჯომის მუნიციპალიტეტში. გასული წლის ხანძრის ფართობი, არეალი გახლავთ 615 ჰექტარი. საკმაოდ ფართეა ეს ტერიტორია, თუმცა საბედნიეროდ მთლიან ტერიტორიაზე ტყის კარგვა, ასე ვთქვათ, სრული განადგურება არ და ფრაგმენტულად არის, ალაგ-ალაგ არის, ასე ვთქვათ, ნაკვეთებად არის ძირითადად განადგურებული ტერიტორიები. აქ საბედნიეროდ შერეული ტყეც ხდებოდა, ფოთლოვანიდან დაიწყო ხანძარი გასულ წელს და შემდეგ უკვე ახალციხის მიმართულებით უკვე წიწვოვანში გადაიზარდა და როდესაც ფოთლოვანი ტყე არის ხოლმე ან შერეული ტყე, ჩვენ მეტყევები შედარებით მშვიდად ვართ, რადგან ასეთ თუ არ არის ძალიან მასშტაბური ხანძარი, ასეთ ტყეს ხანძარი იშვიათად ერევა, ასე ვთქვათ, ხანძარი. კვირების ეტაპი გასულ წელსვე დაიწყო, რა თქმა უნდა, ამ ტერიტორიებზე შეფასდა პირველადი მდგომარეობა, გამოვლინდა ის საბედნიეროდ არ არის ისეთი მძაფრი სურათი, როგორც ვთქვათ, შედარებისთვის ბორჯომის ხეობაში სოფელ დაბასთან ქონდა 2017 წელს, თუმცა არის აყურადღებო. რასაკვირველია, შემუშავებულია უკვე გეგმაც, როგორც წესი მინდა იცოდეს მაყურებელმაც, რომ ტყის ხანძრების შემდეგ როგორც წესი ასეთ ტერიტორიებს მინიმუმ 2 წელი ვაკვირდებით ხოლმე, თუ პირველივე კვლევა ხანძრის ჩაქრობისთანავე რომ იწყება არ გამოავლენს რაიმე ისეთ ნიშნებს, რამაც შეიძლება შეუქცევადი შედეგები გამოიწვიოს, მაგალითად ეროზიული ან მეწყრული ან რაღაც, რომ დავაკვირდეთ როგორია ტყის თვით აღდგენის უნარი და შესაბამისად იქ ჩავერიოთ ხელოვნურად, სადაც საჭიროა. სწორედ ასეთი მიდგომები გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ნებასთან მაქსიმალურად მიახლოებული ტყის ეკოსისტემა მივიღოთ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ მან თავისი დაკისრებული ყველა ფუნქცია კარგად შეასრულოს. მადლობა. აი, ასევე საინტერესოა რა გავლენას ახდენს მსგავსი მასშტაბის ტყის ხანძრები. ზოგადად, აი, ბუნებრივ გარემო ფაქტორებზე, აი, ჰაბიტატზე რაც იქმნება, შეიძლება როგორც ცხოველები ან ფრინველები, რომლებიც თქვა იმ კონკრეტულ არეალში ბინადრობენ და იქ ძველი დროის პერსპექტივაში რა სახის გავლენა შეუძლია მოახდინოს თქვა კლიმატური ცვლილებების კუთხით მსგავსი ხანძრის ხანძრებს და საერთო ჯამში რაზე შეგვიძლია ვისაუბროთ, აი რა შედეგებს ვიღებთ. ძალიან კარგი აქცენტია კლიმატის ცვლილებასთან დაკავშირებით, რადგან მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ვამბობთ, რომ ტყეში ხანძრის გამომწვევი ძირითადი მიზეზი აქაც ჩვენთანაც საქართველოს პირობებში და საზღვარგარეთაც არის ადამიანის დაუდევრობა, მაინც არ უნდა დაგვავიწყდეს კლიმატის ცვლილების ფაქტორი, რადგან ტყის ხანძრების გახშირება გახლავთ კლიმატის ცვლილების ერთ-ერთი ძირითადი ინდიკატორი და გვინდა თუ არ გვინდა ეს სახეზეა სამწუხაროდ ჩვენს შემთხვევაშიც. ზიანი, რომელიც შეიძლება ტყის ხანძრებისგან მოგვადგეს ჩვენ ადამიანებს და არა მხოლოდ, ხო, არის საკმაოდ ფართო. ეს არ გახლავთ მხოლოდ ეკოლოგიური
ზიანი, რაც შეიძლება ტყის კარგვა, მცენარეთა დაზიანება, ჰაბიტატის მოშლამ, საბინადრო ცხოველების, ფრინველების საბინადრო გარემოს მოშლამ გამოიწვიოს, არის ეკონომიკური და სოციალური ზიანიც, იმიტომ რომ ამ ტყეებით ჩვენ ვსარგებლობთ, ხო, დაწყებული პროდუქტებით, არამერქნული რესურსები, კენკრასო, კო და დამთავრებული მერქნით და შემდეგ უკვე რეკრეაციული მიზნებისთვის ეს არის ჩვენი ჯანსაღი, ჯანსაღი დასვენების ერთ-ერთი ყველაზე ისეთი ადგილი, ხო? ამიტომ ტყის ხანძარი მასშტაბს გააჩნია, თქვენ სწორად აღნიშნეთ, მსხვილ შორის ერთი ძალიან საინტერესო გარემოება, მცირე მასშტაბის და მართული ტყის ხანძარი განსაკუთრებით ფოთლოვან ან შერეულ ტყეში, ხო? ხანდახან სასარგებლოც კი არის ბიომრავალფეროვნების თვალსაზრისით, თუ ეს არის დაბლითი ხანძარი, რომელიც გადაირბენს, ასე ვთქვათ, მცენარეებს, არ დააზიანებს ხემცენარეებს, ხო? იქ სუქსესია, ანუ ბუნებრივი განახლების პროცესი საკმაოდ კარგად მიმდინარეობს და ბევრ ქვეყანაში სხვათა შორის ასეთ ხანძრებს სპეციალურადაც კი აჩენენ ხოლმე. თუმცა ეს არ გამოგვადგება ჩვენ შემთხვევაში, რადგან ჩვენ ისედაც მდიდარია ჩვენი ტყეები ბიომრავალფეროვნებით, ჩვენ არ გვჭირდება ასეთი სახის ხელოვნური ჩარევა და ტყის ხანძრებს სამწუხაროდ ჩვენთვის მხოლოდ ზიანი მოაქვს, იგივე როგორც თქვი, ჰაერის დაბინძურებიდან დაწყებული მიკროკლიმატის შეცვლით აქტიურდება ეროზიული პროცესები, ნიადაგის მდგომარეობა უარესდება და შემდეგ უკვე ჯაჭურად მიყვება ყველა ის უარყოფითი ფაქტორი, რაც შეიძლება პირდაპირ აისახოს ახლო მცხოვრებ მოსახლეობაზეც და შემდეგ უკვე ქვეყნის მასშტაბითაც. მადლობა. აი, ბორდომის ტერიტორიაზე მაინც კითხავთ, მიუხედავად ისა, რომ გაკვეთილად შეეხეთ უკვე ტყის აღდგენის საკითხს, კვადრატურის გადის ეს პროცესი, თუ არსებობს თქვა უკვე შემუშავებული გეგმა, როგორ დაადგეს ბორჯომის ტყე და აი ასევე მინდა კითხოთ, ხშირად მოსახლეობა აი ძალიან კეთილი მიზნით ხოლმე თავით ნამდვილად რგავენ გარკვეული სახეობის ხეებს, რომ თქვათ დაეხმარო ბუნებას განახლებაში, მაგრამ ჩვენ შემთხვევაში, როგორც ვიცი, ეს არც ისეთი კარგი ჩარევა არის, იმიტომ რომ შეიძლება საერთოდ შევცვალოთ ადგილობრივი გარემო, ასე რომ ისევისკენ შეიცვალოს. ამაზეც რო გითხრათ, აი როგორ უნდა მოიქცნენ მოქალაქეები, თუ უნდა ჩაერიან თქვათ თვითნებურად მსგავსი აგენტ ღონისძიებებში და ჩაგიკითხებით შემდეგ კიდევ. ტყის აღდგენა ზოგადად გახლავთ საკმაოდ ხანგრძლივადიანი და რთული პროცესი. ხშირ შემთხვევაში, როდესაც ზედაპირულად უყურებთ საქმეს, ვფიქრობთ, რომ ენერგიის დარგვას დიდი ცოდნა და გამოცდილება არ საჭიროებს და ეს არის ყველაზე კარგი რამ, რაც შეიძლება ადამიანმა გააკეთოს. ეს ნამდვილად ასეა, ძალიან კარგია ასეთი სურვილები, თუმცა ეს საჭიროებს სპეციფიურ ცოდნას. ამიტომ ნებისმიერი გარემოებით განადგურებული ტყის აღდგენისას სპეციალისტები დეტალურად სწავლობენ ყველა მდგომარეობას, დაწყებული ნიადაგიდან, დამთავრებული ჰიდროლოგიით, შემდეგ უკვე რა სახეობის ხეები იყო იქ, რა ეკოსისტემა იყო და ამის საფუძველზე დგება სპეციალური ტყის აღდგენის პროექტი. ასეთი პროცესით განვითარდა მოვლენები წინა ხანძრების შემთხვევაში ბორჯომის ხეობაში სოფელ დაბასთან და იქ დღეს უკვე დასრულებულია ტყის აღდგენის სამუშაოების აქტიური ეტაპი და საკმაოდ კარგი მდგომარეობაა ჩვენს გასახარად ამ ტერიტორიებზე. და ასე მიმდინარეობს ამ შემთხვევაში გასული წლის ნახანძრალთან დაკავშირებით ასევე ბორჯომის მუნიციპალიტეტში. რა თქმა უნდა, არის უკვე შემოშავებული გრძელვადიანი გეგმა და სხვათა შორის ტყის აღდგენაც არ არის ერთჯერადი ხასიათის, რომ აი ერთხელ შევედით, ენერგი დავრგეთ ან რაიმე სახის ღონისძიება განვახორცელეთ, სულ მცირე ხუთწლიანი თანმიმდევრული ქმედებები სჭირდება იმას, რომ იქ შედეგები მივიღოთ. რაც შეეხება საზოგადოების მონაწილეობას და მოსახლეობის ჩართულობას ამ პროცესებში, ეს მხოლოდ და მხოლოდ მისასალმებელია და ჩვენ ეროვნული სატყეო სააგენტო ვცდილობთ ხოლმე, რომ პირიქით დავაინტერესოთ მოსახლეობა, რომ გახდნენ ტყის გულშემატკივრები, მიიღონ მონაწილეობა ასეთ აქტივობებში, ოღონდ ეს არაფრით არ შეიძლება თვითნებურად. შესაძლოა, რომ ვინმე ადგილზე ქონდეს გარკვეული ცოდნა და გამოცდილება დიპლომირებულ მეტყევეზე უფრო მეტადაც კი, მაგრამ იმისთვის, რომ სისტემური იყოს ეს ღონისძიებები, იმისთვის, რომ ჩვენი შედეგები მივიღოთ, რაც ყველას ერთად გვინდა, აუცილებელია მივყვეთ გეგმას. სხვათა შორის, უნდა ვახსენო აუცილებლად სწორედ იმისთვის, რომ ასე
ასეთი მოწესრიგებული გამხდარი იყო ეს ნაწილი ტყის აღდგენასთან დაკავშირებით, ეროვნულმა სატყეო სააგენტომ შეიმუშავა მოხალისეობრივი პლატფორმა ტყის მეგობარი. და ინტერნეტ სივრცეში თუ მოძებნით ვებგვერდს Forest Friend G, იქ ნახავთ უკვე შემუშავებულ ტყის აღდგენის პროექტებს, სადაც რა არის გასაკეთებული კონკრეტული მუნიციპალიტეტების მიხედვით არის აღწერილი. შეგიძლიათ დარეგისტრირდეთ მოხალისედაც და უკვე შეტყობინება მოგივათ, როდესაც იქ რაიმე სახის ღონისძიება იქნება ან თქვენ სადაც ცხოვრობთ იმ არეალში და უკვე გახდებით მონაწილე პროფესიონალების ზედამხედველობის ქვეშ. დიდი სიამოვნებით ჩავერთები თუკი დაიგეგმოთ ჩვენს რეგიონში რაიმე, დიდი სიამოვნებით მოკლედ. ნათი, აი ასევე ფიქრობ, აი სანამ უშუალოდ ის ხანძრებზე და შეთქვათ ხანძრების შემდეგ პერიოდზე ვისაუბროთ, ხანძარი სანამ მოხდება იმ პერიოდზეც რო ვისაუბროთ, მაინტერესებს რა შეგვიძლია და თუ აქვს ზოგადად ქვეყანაში გეგმა მოხდენამდე, თქვათ როგორ ადაპტირდეს გარემო, ისე რომ თქვათ მოხდეს პრევენცია ამ ყველაფრის და თუ კი მოხდება ხანძარი, თუ იქნება საჭიროები, რა სახის საჭიროები ინფრასტრუქტურა უნდა არსებობდეს იმ ტერიტორიაზე, იმიტომ რომ გასულწესად საჩვენა ბორჯების ხანძრებმა, რომ თქვათ შესაძლოა იყოს საჭიროება ხელოვნური წყალსაცავის, აი მაგალითად აბასტუმის ტერიტორიაზე ესეთი ხანძასაშიში ტერიტორია, როგორც ვიცი, და იქაც შენდება მსგავსი სახის წყალსაცავი, ფორსტები უკვე დაწყებული უნდა იყოს მუშაობა. თუ ხედავთ ამ საჭიროებას ბორჯების შემთხვევაში? ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი, პრევენცია და მზადყოფნა, ასე ვთქვათ, სანამ ტყის ხანძარი მოხდება და ჩვენც აქცენტებს, რა თქმა უნდა, ამაზე ვაკეთებთ გაცილებით უფრო მეტს. დაწყებული ვთქვათ იგივე ცნობიერებისას ამაღლებელი კამპანიებიდან და იმ აკრძალვების შესახებ თუ დაშვებების შესახებ ინფორმაციის გავრცელებით, რაც ყველამ უნდა იცოდეს, ვინც ტყეში გადაადგილდება ან ისვენებს, როგორ უნდა აირიდოს ტყე ხანძარი და შემდეგ უკვე ასეთი ზარალი თავიდან. და მეორე ნაწილი, რაც თქვენ ბრძანეთ, ეს გახლავთ შესაბამისი ინფრასტრუქტურა და შესაბამისი მზადყოფნა უკვე იქნება ეს გადამზადებული კადრით იმ სამსახურებისა, რომლებიც უშუალოდ ქრობაში მონაწილეობენ, თუ ის ტექნიკა, აღჭურვილობა და ინფრასტრუქტურა, რაც აუცილებელია ტყის ხანძრების ეფექტური მართვისათვის. მათ შორის არის, რა თქმა უნდა, ინფორმაციის მუდმივი განახლება ტერიტორიების მიხედვით იმ რეზერვუარების შესახებ, საიდანაც შეიძლება საჭიროების შემთხვევაში აღებული იქნას წყალი. აი ეს ყველაფერი თავმოყრილია ხოლმე ეგრეთ წოდებულ რეაგირების გეგმაში, რომელიც საბედნიეროდ, როგორც ეროვნულ სატყეო სააგენტოს, ისე საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურს აქვს და ჩვენ ერთმანეთში მუდმივად ვცვლით ინფორმაციას, ასეთი სახის ინფორმაციას. მათ შორის კარტოგრაფიული მასალები, რომლებიც გვეხმარება, მოგეხსენებათ, საქართველოს საკმაოდ რთული რელიეფის ქვეყანა. ძალიან ხშირად სხვათა შორის საყვედურებდნენ ხოლმე, რომ აი რატომ არ არის ყველგან გზა, რომლითაც ადვილად მივა სახანძრო მანქანა. მერწმუნეთ, დაუფიქრებლად ყველგან გზის მოწყობა ჩვენი გეოგრაფიის და ოროგრაფიის პირობებში შეიძლება გარემოზე უფრო მეტი ზიანი მივაყენოთ, ვიდრე შეიძლება იქ ხანძარმა წარმოშვას. ამიტომ ასეთი სიფრთხილით უდგებით ჩვენ ნებისმიერი სახის ინფრასტრუქტურის დაგეგმას, თუმცა მუდმივად ხდება, როგორც უკვე ვთქვი, აი ამ ინფორმაციის განახლება ბუნებრივად სადგვაქვს ასეთი წყალშემკრები ადგილები, საიდანაც ვერთფრენმა ან დიდი ზომის თვითმფრინავმა შეიძლება აიღოს წყალი. სად არის უკვე არსებული გზები, რომლებიც შეიძლება გამოყენებული იყოს ხანძარსაწინააღმდეგო ტექნიკის გადაადგილებისთვის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ერთიც, გარდა აი ამ რეაგირების გეგმისა, ჩვენ დღეს მუშაობთ იმისთვის, რომ ყველა სატყეუბნის დონეზე და სატყეუბანის გახავთ მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციულ საზღვრებში არსებული ფართობი, მაგათად ბორჯომის სატყეუბანი ბორჯომის მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციულ საზღვრებში, რაც ტერიტორია ამას ფარავს, კონდეს ტყის ხანძრების მართვის გეგმა. ასეთი გეგმები უკვე შემუშავებულია, მათ შორის გადამზადებულნი არიან ეროვნული სატყეო სააგენტოს თანამშრომლები, რომლებიც საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის ჩართულობით, აი ამ პირველადი რეაგირებისთვის და სწრაფი რეაგირებისთვის საჭირო უნარების გასაუმჯობესებლად, და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ წლევანდელი ზაფხული საკმაოდ შიდი გვექნება და ამ უნარების გამოყენება არ დაგჭირდება. იმედია. და ბოლოს აუცილებლად მინდა გითხოთ, აი თითოეულ მოქალაქეს ბუნებრივია გვაკისრიება სხვისგებლობა, რომ მოახდინოს ბუნებას ნებისმიერ დროს და მასივის შემთხვევაში ადამიანებმა არ იციან ხოლმე, როგორ უნდა მოახდინონ რეაგირება
თუ კი უშუალოდ ხანძარს შეხვდებიან. ესეც რო გითხრათ, როგორ უნდა დავიცვათ უსაფრთხოების წესები და ხანძრის აღმოჩენის შემთხვევაში რა შეგვიძლია გავაკეთოთ, გარდა იმისა, რომ თქვათ შევატყობინოთ შეზავების სამსახურებს და დაუფიქსიროთ შეტყობინება. მიღმა იმისა, რომ ნებისმიერი სახელმწიფო უწყება, რომელიც არის პასუხისგებელი, პირდაპირი მათი პასუხისგებლობაა, რომ ეს ყველაფერი დაიცვან, გარემოს დაცვითი და განსაკუთრებით ხანძრებთან დაკავშირებული საკითხების სრულყოფილად მოგვარება შეუძლებელია საზოგადოების ჩართულობის გარეშე და თითოეული ჩვენთაგანის პასუხისგებლობის გაცნობიერების გარეშე თქვენ ძალიან სწორად აღნიშნეთ. ამიტომ რა გვევალება ჩვენ როგორც მოქალაქეებს? პირველ რიგში ვიცოდეთ ის ზოგადი უსაფრთხოების წესები, როდესაც განსაკუთრებით ზაფხულის და მაღალი ტემპერატურის პირობებში ტყეში ვიმყოფებით და ვისვენებთ. არ დავანთოთ კოცონი წიწოვან ტყეში განსაკუთრებით ხეების ვარჯის ქვეშ, ეს გახლავთ აკრძალული საქმიანობა. საბედნიეროდ დღეს უკვე არის ადგილები, სადაც ცეცხლის კოცონის დასანთები ბაქნები უკვე მოწყობილია და თუ ჩვენ არ შეგვდა ჩვენ სადაც ვიმყოფებით იმ ტერიტორიაზე ასეთი ბაქანი, აუცილებელია რომ გავწმინდოთ ცეცხლის დასანთები ადგილი 1 მეტრისა და 50 სანტიმეტრის რადიუსში ადვილად ალებადი მასალების გახმელი, ფოთლები, წიწვები, ბალახი, რომელიც ჩამოყრილია ტყეში, ეს აუცილებლად უნდა იყოს გასუფთავებული და თუ აი ამ საკოცონი ადგილს ქვებითაც შემოუფარგლავთ, გაცილებით კარგი იქნება. აუცილებელია ისიც, რომ დავწმუნდეთ, სანამ ტერიტორიას დავტოვებთ, კოცონი არის ნამდვილად ჩამქრალი, ხანდახან მხოლოდ წყალს მივასხავთ ხოლმე და გონია რომ ეს არის საკ არის, მაგრამ აუცილებელია რომ მიწის მიყრითაც გადავაკონტროლოთ, რომ ნამდვილად ჩაქრა და აღარ გაღვივდება თუნდაც ნიავის ან ქარის შემთხვევაში. ეს გახლავთ ძირითადი წესები, როგორ უნდა მოვიქცეთ და კიდევ როგორ არ უნდა მოვიქცეთ. რა თქმა უნდა, აუცილებელია უნდა აღნიშნო ისიც, რომ ხანდახან გონიათ რომ ხანძრის წარმოშობის მიზეზი არის მხოლოდ არასწორად დანთებული კოცონი ან გადაგდებული სიგარეტის ნამწვი ან ჩაუნქრალად კოცონის დატოვება. ამ დროს ის ნარჩენები, რომელსაც ვტოვებთ, ხო, პლასტმასა, ხელსახოცები, განსაკუთრებით ბოთლები, რომელშიც ოდნავ სიცხე მაინც ასხია, ეს პირდაპირ ლინზის ეფექტია მაღალი ტემპერატურის და მზის პირდაპირ სხივების შემთხვევაში და იწვევს თვითაალებას. ამიტომ არ უნდა დავანაგვიანოთ გარემო, ვეცადოთ რომ ის ნარჩენი, რომელიც ჩვენი პიკნიკის შედეგად დარჩა, თან წამოვიღოთ, თუ ადგილზე არ არის განთავსებული ნარჩენების ურნები, და თუ აი ამას ყველაფერს დავიცავთ, ნამდვილად მინიმუმამდე დავუყვანთ ჩვენი დაუდევრობით ხანძრების წარმოშობის რისკებს. თუ იმ შემთხვევაში თუ ჩვენ შევამჩნიეთ ხანძრის კერა ან დავინახეთ კვამლი, ასეთ შემთხვევაში აუცილებლად ვრეკავთ პირდაპირ 112-ში და ვატყობინებთ ადგილს. სასურველი იქნება, რომ ესეც უსაფრთხოებიდან გამომდინარე, რომ ჩვენ არ დავიწყოთ ესეთი რეაგირება, გააჩნია მასშტაბს, ხო? თუ ახლა ვხედავთ, რომ უბრალოდ ძველი კოცონი ბოლავს, ასე ვთქვა, და იქ გაღვივების ასეთ შემთხვევაში მიწის მიყრით ისევ და ან თუ წყალი გვაქვს შეგვიძლია ჩავაქროთ, თუმცა სხვა შემთხვევაში უნდა დავალოდოთ აუცილებლად შესაბამის სამსახურებს იმისთვის, რომ თუნდაც ჩვენი უსაფრთხოება იყოს გარანტირებული. მადლობა დიდი. და აი როგორც თქვენ თვით იმედია არ დაგჭირდება ამ უნარების გამოყენება ამ წელს მაინც. და ამასობაში ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა და ჩვენს მაყურებელს და მსმენელს ვეთყვი რომ გადაცემაში ვსაუბრობთ ტყის ხანძრებზე, გადაცემაში სტუმრად ეროვნული სამყაროს ააგენტოს უფროსის მოადგილე ნათია იორდანიშვილი გვერდებოდა. მადლობა კიდევ ერთხელ საინტერესო საუბრისთვის და კარგ ზაფხულს გისურვებთ. მშვიდობიას. მადლობა თქვენ, წარმატებები. Thank you.